გამოშვება კურსორს ახალ ამბებს სოფო კორტავა გაგაცნობთ. საინფორმაციო გამოშვების დაწყებამდე რამდენიმე წუთით ადრე ჩვენთან ოფისში მოვიდა ნაციონალური მოძრაობის ფოთის ორგანიზაციის ერთ-ერთი ლიდერი დარჯან ცხვიტარია და გუშინდელ თოქ-შოუ თემას გამოეხმაურა. შეგახსენებთ, რომ გუშინდელი გადაცემა პატიმრების წამების გახმაურებულ ფაქტებს მიეძღვნა. საზოგადოების, მედიისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა პროცესები შეაფასეს. მასში მართველი პარტიის წარმომადგენლებიც იყვნენ მოწვეულნი, თუმცა მათ გადაცემაში მონაწილეობაზე უარი განაცხადეს. დარჯან ცხვიტარიამ დაგმო პატიმრების წამება და არა ადამიანური მოპყრობის ფაქტები. არ შეიძლება ადამიანმა ეს ამაზრზენი ფაქტები ნახო და შენი პოზიცია არ დააფიქსირო. ჩვენ დასამალი არაფერი არ აგვაქვს, ჩვენმა პრეზიდენტმა, პარტიის ლიდერმა დააფიქსირა თავისი პოზიცია და დაგმო ის ვანდალიზმი, რა ვანდალიზმიც გაკეთდა საქართველოში. საქართველოში ცხოვრება გრძელდება. იმ ერთმა სისტემამ დანაშაული ჩაიდინა, იმ სისტემის სათავეში ვინც იდგა აბსოლუტურად ყველა იქნება დაკავებული. დამიდგეს ნებისმიერი ფოთელი, რომელიც ჩემზე მეტად უყვარს, სამშობლო, რომლებიც გუშინ გვივარ დებოდნენ ჩვენ ოფისებში და ფაშისტებს გვეძახდნენ. მოვიდეს და მითხეს და ჩამალაპარაკოს პირში. ჩემზე მეტად უყვარს მას სამშობლო. მე რას ვეტყვი ჩემს ფოთელებს, იცით? ეკა ბესელიას მე არაფერი არ მაქვს იმ ქალბატონის საწინააღმდეგო, მაგრამ დღეს აქ არის ხვალის წავა თბილისში. დღეს მას გვერდით უდგას ყველა ჩამოსული იურისტები და ყველა ჩამოსული ადამიანი და ფოთელები იგნორირებული ყავს. მას ფოთელები მარტო ხმისთვის ჭირდება, გენაცვალე. და დღეს რო ასე იქცება, ხვალ როგორ მოიქცება ის ფოთელებს? გუშინ აქცია გააკეთეს და მერე იქეიფეს და დღესაც ქეიფობენ. რა არის ამის რეზიუმე ყველაფრის? ჩვენ ცოცხალ მტრები ვართ, ნამდვილად ამაზრზენი იყო, ნამდვილად მტკივნეული იყო, მაგრამ ყველას ველაპარაკებით. ცხოვრება გრძელდება, ხელისუფლება არის ხელისუფლება და სათანადო ზომებსაც მიიღებს და გადაწყვეტილებასაც მიიღებს სათანადოდ, როგორადაც ეკადრება ეს ჩვენს ქვეყანას, ჩვენს დამოუკიდებელ და დემოკრატიულ სახელმწიფოს. გლდანის ნომერ მერვე საპყრობილეში პატიმრების წამების ფაქტები კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა დღეს კიდევ ერთხელ გააპროტესტა. ეკა ბესელიამ ბრიფინგი პედაგოგებთან ერთად გამართა და აღნიშნულ პროცესებში მონაწილე პირების დაუყოვნებლივ დასჯა მოითხოვა. დღეს მეშვიდე სკოლის დირექტორის მოადგილე ზაზა ჭურღულიამ თანამდებობა დატოვა და ქართულ ოცნებას შეუერთდა. სააკაშვილის მიერ შექმნილ ამ ძალადობრივ სისტემას ემიჯნება სულ უფრო მეტი ადამიანი, ის რომ მთელი ახალგაზრდობა არის გამოსული გარეთ და არის ძალიან დიდი მღელვარება სტუდენტებში, სასკოლო ასაკის ბავშვებში და მე მიმეჩნია აბსოლუტურად ლოგიკურად, როდესაც პედაგოგები ემიჯნებიან უკვე ნაციონალურ მოძრაობას. ის მომრავლე შემზარა სხვა სიტყვებს უბრალოდ ვერ პოულობ. იმ კადრებთან მემართებაში რა კადრებიც გავრცელდა და შესაბამისად მე მართლა 18 სექტემბერს იყო ერთგვარი წყალგამყოფი. ეს დღე როცა უკვე აღარ შეემეძლო სხვანაირად. უკვე აღარ შეეძლებდი სხვანაირად ცხოვრებას და აბსოლუტურად გულწრფელად გეუბნებით ერთი რაღაცას. ეს არაა მარტივი გადაწყვეტილება, ეს არაა მარტივი განცხადება, რასაც მე ვაკეთებ უამრავ ადამიანს. მე პატივიცემ პიროვნულად, თუმცა სასწორის პეინაზე ეხლა ერის ღირსება და ქვეყნის მომავალედებს. ყალიდე სტარტს აიღებს საქალაქო ფესტივალი ჭადრაკში შემოდგომა 2012. ფესტივალი 7, 9 და 12 წლის ჭაბუკთა და გოგონათა შორის ჩატარდება. ასევე გამართება ღია ტურნირიც, რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ უფროსი ასაკის მოჭადრაკეები. ფესტივალი ორდღიანია და იგი შვეიცარიული სისტემით 7 ტურად ჩატარდება. საპრიზო ადგილზე გასულ სპორტსმენებს თასები და დიპლომები გადაეცემათ. საქალაქო ფესტივალი ტრადიციულია და იგი ყოველი წლის შემოდგომაზე ტარდება. მიზანი ის არის, რომ საწავლის ახალი დაწყება არის, გვინდა ბავშვები, ძველი ბავშვები გამოაჩინოთ. გვინდა ყველა ნორჩი მოჭადრაკე გამოაჩინოთ, ხონებრივად როგორი თვალსაზრისით, როგორი ვიარიან, როგორი გვერდში დგომა უნდათ, და მინდა ყველა პატარა მოჭადრაკე უსულო წარმოადგენები. ახლა კი გთავაზობთ რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ სიუჟეტებს. არასამთავრობო ორგანიზაციები პენიტენციალურ სისტემებში შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლების დროებით შესვლას არაადეკვატურად და ცინიკურად მიიჩნევენ. მათი თქმით, გაუმართლებელია სიტუაციის მოწესრიგება დაევალოს ორგანოს, რომლის ხელმძღვანელი სახელიც ციხეებში არაადამიანური მოპყრობის მეთოდების დამკვიდრებას უკავშირდება. აუცილებელია დადგეს შინაგან საქმეთა მინისტრის, იუსტიციის მინისტრისა და მთავარი პროკურორის პოლიტიკური პასუხისმგებლობა, რათა
რათა მათ არ მოახდინონ გავლენა გამოძიების მიმდინარეობაზე. წერია განცხადებაში, რომელსაც 40-მდე არასამთავრობო ორგანიზაცია აწერს ხოლს. ორგანიზაციების თქმით, გამოძიება უნდა დაინტერესდეს სასჯელ აღსრულების მინისტრისა და დეპარტამენტის თავმჯდომარის ბრალეულობის საკითხით და ის საზოგადოებრივი ნდობისათვის საჯაროების პირობებში უნდა წარიმართოს. არასამთავრობო პატიმართა წამების ამსახველი ვიდეომასალის გამავრცელებელი პირებისა და მათი ოჯახის წევრების უსაფრთხოებას, ასევე საპატიმროებში მონიტორინგის ალტერნატიული მექანიზმების დაშვებას ითხოვენ. ამ მოთხოვნებით არასამთავრობოები პრეზიდენტის 19 სექტემბრის განცხადებას გამოეხმაურნენ, რომლის მიხედვითაც მიხელ სააკაშვილი პატიმრების წამებაში უშუალოდ ჩართული პირების მკაცრად დასჯას ითხოვს. ამასთან პრეზიდენტის თქმით, გარკვეული დროით საპატიმროებს შინაგან საქმეთა სამინისტრო გააკონტროლებს. ჯერ კიდევ ამ არ დამდგარა იმ მაღალი თანამდებობის პირთა პასუხისგებლობის საკითხი, რომელთა სახელებიც უშუალოდ უკავშირდება პენიტენციარულ სისტემაში ადამიანის უფლებათა დარღვევის მასიურ შემთხვევებს. აღნიშნულ საკითხებზე ყურადღება არ გამახვილებულა არც საქართველოს პრეზიდენტის საუბარში. ასევე გამოძიება არ დაინტერესებულა იმ თანამდებობის პირების ბრალეულობის საკითხით, რომლებიც თავად იყვნენ ჩართული არადამიანური მოპყრობის ფაქტებში ან გულგრილად ეკიდებოდნენ დაკისრებულ პასუხისგებლობას და რეაგირების გარეშე ტოვებდნენ არსებულ შემზარავ შემთხვევებს. უფრო მეტიც, პრეზიდენტის განცხადების თანახმად, სასჯელ აღსრულების დაწესებულების დროებითი ზედამხედველობა ფორმალურად დაევალა შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომლის ხელმძღვანელის სახელი უშუალოდ უკავშირდება პენიტენციარულ სისტემაში არაადამიანური მოპყრობის მეთოდების დამკვიდრებას და ადამიანის უფლებების უხეშ და მასიურ დარღვევას. აღნიშნული დასტურდება სახალხო დამცველის ანგარიშებშიც. პირველ რიგში მოვითხოვთ ხელისუფლება სრული პასუხისგებლობით მოეკიდოს არსებულ ვითარებას და გაატაროს ადეკვატური და პროპორციული ზომები. აუცილებელია დადგეს შინაგან საქმეთა მინისტრის, იუსტიციის მინისტრის და მთავარი პროკურორის პოლიტიკური პასუხისგებლობა, რათა მათ არ მოახდინონ გავლენა გამოძიების მიმდინარეობაზე. წინააღმდეგ შემთხვევაში ხელისუფლების მიერ განხორციელებულ გამოძიებას არ ექნება ნდობა საზოგადოების მხრიდან. შეუძლებელი არის, რომ საზოგადოებას ჰქონდეს ან ჩვენ, ან ზოგადად საზოგადოებას ჰქონდეს რაიმე ნდობა ამ პროცესის მიმართ და ჩვენ გვქონდეს რაღაც მოლოდინი, რომ გამოსწორდება ვითარება იმ პირობებში, როდესაც ახალი ერჩება თავისი მოვალეობის შემსრულებლად, როდესაც გენერალური პროკურორი, მთავარი პროკურორი, რომელსაც წლების განმავლობაში უნდა გამოეძიებინა ეს დანაშაულები და არ იძიებდა და იყო ლოიალური და ხელსაფარებდა დამნაშავებს, რჩება ასევე თავის პოზიციაზე. შეუძლებელია ჩვენ გვქონდეს რაიმე განცდა ან მოლოდინი, რომ ან საჯელ აღსრულების დაწესებულებაში გამოსწორდება ვითარება და რადიკალურად შეიცვლება უკეთესობისკენ, ან სწორად და სამართლიანად ჩაივლის გამოძიების პროცესი. ვერც ერთი ეს ვერ მოხდება, თუ არ დადგა იმ პოლიტიკური თანამდებობის პირების პასუხისგებლობა, ვისაც ჩვენ ვსაუბრობთ. არსებობს პოლიტიკური ნება ხელისუფლებისგან, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ეს ნება მოვისმინეთ. ჩვენ მოვითხოვთ, რომ ეს ფაქტურად ამს საკითხის გადაწყვეტას უკვე მიეცეს მსვლელობა და დაუყოვნებლივ რამდენიმე დღის განმავლობაში მოხდეს საზოგადოების წარმომადგენლებისგან და უფლებამოსილებისგან მსგავსი კომისიის შექმნა, რომელსაც ექნება სასჯელ აღსრულების დაწესებულების მონიტორინგის განხორციელების შესაძლებლობა. მეორე ნაწილი ჩვენი მოთხოვნისა, რომელიც არის მნიშვნელოვანი, არის პრევენციული ხასიათის, არის გათვლილი მომავალზე, რამაც მიგვიყვანა მდგომარეობამდე, რომ არასამთავრობო საზოგადოებრივ ორგანიზაციებს ჰქონდათ შესაძლებლობა, რომ ციხეებში განახორციელონ მონიტორინგი. აი ამის შემდეგ კი მოხდება და დადგება პასუხისგებლობა მაღალი თანამდებობის პირებისა, შეიცვლება ციხის ადმინისტრაცია, შეიცვლება არსებული მდგომარეობა და პოლიტიკა პატიმროსთან დამოკიდებულებისა და მომყრობისა. აი ამის შემდეგ უკვე თუკი ჩვენ გვექნება შესაძლებლობა რომ განახორციელოთ მონიტორინგი ციხეებში, უკვე ამას ექნება პრევენციული ხასიათი და შეიძლება ითქვას რომ გარკვეულწილად რაღაცნაირად მდგომარეობა დაბალანსდება მეტნაკლებად. ასეთი იყო ახალი ამბები დღეისათვის. კურსორი ამით დასრულებულია. მე ხვალამდე გემშვიდობებით, გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის. We'll be right back.